გამოვსვიეთ აკაკი ჩარგეიშვილი მოგესალმებით მადლობა რომ გაგასვენებთ ერთად. მადლობა მოწვევისათვის პირველ რიგში მოგესალმებით. მადლობა თქვენ. გისურვებთ წარმატებულ ეთერს მთელი დღის განმავლობაში ხალისიანად ყოფნას და ძლიერად რაც თავარია ამ სილამაზით რომელიც ამ დილით გაქვთ. პირველ რიგში ის რომ ეკონომისტს ვაცხადებთ ხოლმე ხშირად და მე უფრო ეკონომიკური სამართლის ანალიზით ვარ დაკავებული, ამიტომ მაინც რომ მაყურებლისთვის ყურადღება კონცენტრირებული პირდაპირ ეკონომიკური კუთხით არ იყოს, მნიშვნელოვანია რომ ეს ეკონომიკური სამართალი უფრო მეტად ჩანდეს. რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, პრობლემა და საკითხი რა თქმა უნდა გასაგებია, თუმცა გადაჭრის გზები როგორ არის გასაგები და რამდენად ამაზე ვსაუბრობთ ისტორიულ რა თქმა უნდა გამოწვევ მიზეზებზე. მე შემოგთავაზებდით იმ დროის სიმცირის თუ ასე შემდეგ გამო გვესაუბრა იმაზე რა არის განვლილი პერიოდის პრობლემა დღევანდელ სიტუაციაში რა გვაქვს და როგორ უნდა გადავჭრათ ეს ყველაფერი, რამდენად მოვასწრებთ ამას თავისთავად ცხადია ეს უკვე დროის ლიმიტიდან გამომდინარე. ჩემი შეფასებით ამ შემთხვევაში პირველი ყველაზე ცუდი რაც არის, რაცაც არაერთხელ წერდით თქვენი ეთერით თითქმის ყველა მოსვლაზე ამას ვსაუბრობ ხოლმე, ეს არის უმოქმედობა გარკვეული საკითხების მიმართ. ეხლა ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა ცხოვრების დღის წესრიგში ყველა უწყებას, ყველა სამინისტროს, ყველა თვითმმართველობას და ასე შემდეგ თავისი პროგრამა გააჩნია, თავისი სახარჯი ბიუჯეტი გააჩნია, იქნება ეს შესყიდვებიდან გამომდინარე, ინფრასტრუქტურული პროექტები გამომდინარე თუ ასე შემდეგ და ეს გარკვეული ტემპობრივი, ასე ვთქვათ, გეგმიური ხასიათის ურთიერთობები ქვეყანაში თავისთავად ცხადია არსებობს, თუმცა რა ტემპით არსებობს ეს მნიშვნელოვანი, იმიტომ ეს არის სახელმწიფოს ფუნქცია და თვითმმართველობის ფუნქცია, რომ სახელმწიფო ბიუჯეტში გათვალისწინებული შემოსულობები, რომლებიც არსებობენ, დაიხარჯოს, რამე თუ ის ქმნის ეკონომიკას, ხო? ანუ სახელმწიფოდან რა თანხა უნდა გამოვიდეს კერძო სექტორში სხვადასხვა პროექტების დაფინანსების მიზნით. ამიტომ ხელისუფლების არასწორი ეკონომიკური პოლიტიკა მოდით ესე ვთქვათ, რომ პოლიტიკა შესაძლებელია სწორია, მაგრამ ფაქტია, რომ ძალიან ნელა მიყვებით ნაბიჯებს, იმიტომ ხა პოლიტიკა რამდენად სწორი არის თუ არა, ცოტა სხვა დისკუსიის და განჯის საგანია. აქვე იმ განვლილ პერიოდს, იმიტომ მტკივნეულად, იმიტომ ვამბობ, რომ არაერთი ინვესტორი, ესე რომ ვთქვათ, ან ბიზნესმენი ყავს დაჩაგრული, რომელიც ელოდება აი გაჭიანურებული დროის მიხედვით, რაც ჩვენ გქონდა სასამართლოებთან დაკავშირებული ურთიერთობა და გაჭიანურებული სასამართლო პროცესები. მე ერთხელ სხვა შორის თქვენ ეთერში გავაჟღერე და გაზეთშიც დაიწერა, რომ მიახლოებით იმ გათვლებით იმ პერიოდისთვის ეს ხდება სადაც 2 წლის უკან, მიახლოებით 10 მილიარდამდე ღირებულებაში თუ გამოვხატავთ სასამართლო პროცესებს არის მეთქი გაჩერებული. ანუ წარმოიდგინეთ, რომ ეკონომიკაში ფული არის გაჩერებული, ის თავისთავად ცხადია დოვლადს არ ქმნის, სტაბილურობას არ ქმნის და ასეთივე. ამას ემატება რა თქმა უნდა ყველა ის საკითხები, რომლებიც სხვა მხრივ ეკონომიკური კუთხით კერძო სექტორისთვის არის გადასაჭრელი და ამას ემატება ფისკალურ ნაწილში, თუნდაც ის აი მოგეხსენებათ 3-4 წლის უკან, განსაკუთრებით 3 წლის უკან ძალიან რთული ვითარება შეიქმნა კონკრეტულ 2300 მიანავრესთან დაზარალებულთან მიმართებაში და მთლიანი ბრუნვითი მოცულობა გახსოვთ თქვენ 110 მილიონს დაუკავშირდა, რაც აი ამ ურთიერთობაში არსებობდა. ამჟამინდელი მდგომარეობა ლარის კურსის ექსპერტების ნაწილი მიიჩნევენ, რომ პირდაპირ უკავშირებენ 20-21 ივნისის მოვლენებს ლარის გაუფასურებას. თქვენ რას ფიქრობთ, აი ბოლო დროს განვითარებული პროცესები, არასტაბილური გარემო, მუდმივი საპროტესტო აქციები, ის რისკი, რაც დადგა რუსეთთან ეკონომიკური ურთიერთობის ჭრილში, რამდენად აისახება დღეს სინამდვილეში ამ ლარის ამჟამინდელ მდგომარეობაზე და რამდენად საფუძვლიანია ასეთი დასკვნებიც ექსპერტების მხრიდან, რას ფიქრობთ? ვიცით, მე ამ შემთხვევაში ვერ ვიქნები რაღაც განსაკუთრებული პიონერი, რომ რაღაც განსაკუთრებული ვთქვა, თუმცა მინდა გითხრათ, რომ 20-21 ამ შემთხვევაში შეიძლება პოლიტიკური ნაწილია, რაც ჩემი შეფასების საგანს არ წარმოადგენს, თუმცა ჩემთვის არის 2000
14, 15, 16, 17, 18, 19 და დღევანდელი დღის ჩათვლით. ანუ ყველა ეს მოიცავს რა თქმა უნდა. ეხლა მივდივარ. ამიტომ არის რომ ვამბობ, რომ ანუ თუ ჩვენ მეტი აქტივობა გვექნებოდა ამ 20-მა და 21-მა, ესე რომ ვთქვათ, განსაკუთრებულად გამოაჩინა, ანუ ეს პრობლემები ხო რეალურად არსებობდნენ. ამ თარიღებით თუ შევხედავთ, გამოაჩინა ეს პრობლემა, თუ ეს პრობლემები არსებობდა, იმიტომ რომ ცალსახად მხოლოდ ერთ ქვეყანაზე ეკონომიკური კუთხით დამოკიდებულება ვერ იქნება, ხო, ვერანაირი, ასე ვთქვათ, თუნდაც აი ძალიან მარტივი მაგალითი რომ ავიღოთ, თუ კი ჩვენ ვთქვათ გათბობის მიზნით ოჯახი და ამ შემდეგ, ხო, მხოლოდ ელექტროენერგიაზე ვიქნებით დამოკიდებულები და არ ვიფიქრებთ, ვთქვათ, ბუნებრივ აირზე, არ ვიფიქრებთ სხვა საშუალებებზე, ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება ესე რომ ვთქვათ ცხოვრება, ხო? საყოფო ცხოვრება. აქედან გამომდინარე, ძალიან რთული იქნება ალტერნატივების მოძიების გარეშე ყოფნა, იმიტომ რომ მხოლოდ ერთი ბაზარი რუსეთზე ავიღებთ ორიენტაცია და ძალიან მე ესე ვიტყვი, შევტოპეთ ამ ურთიერთობებში. გარკვეული წილი ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა 20-21-ის მოვლენები რომ არ ყოფილიყო, იმიტომ ძალიან მწვავე დადგა ეს საკითხი. 20-21-ის მოვლენები რომ არ ყოფილიყო, ჩვენ მიუხედავად ამისა, რუსეთზე დამოკიდებულების გარკვეული პროცენტი აუცილებლად გვექნებოდა და ეს პროცენტული რაოდენობა დღესაც ჩანს. აქ საუბარი იმაზე, რომ უფრო მეტად მომეტებული და განსაკუთრებით აქტიური იყო ეს მიმართულება, რაც დაგვეტყო კიდევაც და ეს არის აი 20-21-ის შედეგი. ხელისუფლების შეფასებებით, ხელისუფლებაში პასუხისმგებლობას ოპოზიციას აკისრებენ და პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ ოპოზიციამ 20 ივნისის მშვიდობიანი პროტესტი დესტაბილიზაციის მცდელობისთვის გამოიყენა, რამაც ქვეყანაში შექმნა არასტაბილური გარემო და ამან განაპირობა კურსის გაუფასურება. რამდენად შესაძლებელია ეს არგუმენტით საფუძვლიანი იყოს და როგორ აფასებ ამგვარ დამოკიდებულებას და ამგვარ შეფასებებს ხელისუფლების წარმომადგენლებისგან? მოდით ის რაც არის რეალობა, ხო? ის რომ ოპოზიციამ ეს რეალობა შექმნა თუ ასე შემდეგ, ეს თავისთავად ცხადია ჩანს კიდევაც ამ ურთიერთობებში. იქიდან გამომდინარე, რომ პოლიტიკური შეფასების ნაწილია ცხადია ხა ეკონომიკურად ჩვენ შედეგებზე მსჯელობთ, მაგრამ ის თვითონ მდგომარეობა პოლიტიკურ დიახ, აქედან გამომდინარე თავისთავად ცხადია ცალსახად გამოჩნდა ის, რომ ავიამიმოსვლა საუბედუროდ ამ შემთხვევაში სამწუხაროდ შეწყდა. ამასთან ერთად ამ შეწყვეტამ გამოიწვია სასტუმროებთან დაკავშირებული ურთიერთობები და სიმცირე უკვე ტურისტული ნაკადისა. ყველაზე ცუდი რაც ამ ყველაფერმა გამოიწვია, აი ამ არასტაბილურობამ უკვე დაჯავშნული ნომრების, ესე რომ ვთქვა, პირდაპირ, ანუ უკვე დაგეგმილი ტურისტული ვიზიტების შეწყვეტა. ჩვენ გვაქვს ახლა მიმდინარე ურთიერთობებში 80%-ზე მეტი აი დამოკიდებულება და ეს არ იყო მხოლოდ რუსული ბაზრის ნაწილი. ჩვენ ქვეყანაში საბედნიეროდ მოდიოდნენ და იმედია კიდევ გაგრძელდება. ეს არის ყაზახური ტურიზმი, ეს არის სხვადასხვა ქვეყნების შემოგარენი, ესე რომ ვთქვათ, ჩვენი ქვეყნის მიმართ ინტერესი, ვისაც აქვს ტურიზმის. ამიტომ აი ამ რუსეთთან, აი ასეთმა მკაცრმა და ერთდღიანმა შეწყვეტამ გამოიწვია კიდევ სხვა, ესე ვთქვათ, ამას გვერდითი ეფექტები, ხო? რომელიც აისახა უკვე გარედან მომდინარე ფულზე, ასევე შიდა ურთიერთობებში, სასტუმროებზე. თქვენ ნახეთ არაერთი ესეთი გაღიზიანებული ადამიანების მწვავე გამოსვლები, რომლებსაც კრედიტები აქვთ აღებული სასტუმროების რემონტისთვის და ამ შემდეგ და აი ძალიან აი სწორედ შედეგებზე სასაუბროდაც გადავიდეთ, რა შედეგები მოჰყვება გაუფასურებას და რა შედეგიც მოჰყვა თუნდაც დღეს, როგორც ეკონომიკაში, ასევე მოსახლეობისთვის და პირველ რიგში ვის ჯიბეზე აისახება ეს გაუფასურება, იმიტომ რომ საუბარია ფასების ზრდის საფრთხეებზე, ბენზინის, მედიკამენტების და პირველადი მოხმარების პროდუქტის გაძვირებაზე. პირველ რიგში ვის აზარალებს ეს? კეთილი, მოდით უპირატესად ვიყოთ ობიექტურები, რაც არ უნდა სიმართლე არ ჟღერდეს სასიამოვნოდ, ასე ვთქვათ, მოსასმენად, გასაგებად თუ აღსაქმელად.
ხომ ობიექტურობა მოითხოვს უნდა ვთქვათ რომ ამ პირობებში და ამ ვითარებაში თავისთავად ცხადია ფასების ზრდა თუ მოხდება ეს მოხდა საწოლზე 25%-ით გაიზარდა და 40%-ით არის გაძვირებული წამლები მედიკამენტები მათ შორის. კი, მოდით ამას ესე შევხედოთ რომ ნებისმიერ შემთხვევაში საწოლში შემოდის საქართველოში, ანუ მას სჭირდება ვალუტა, ვალუტით შეძენა, ანუ ის ამონაგები თანხა, რასაც იღებს, ასე ვთქვათ, კონკრეტული ბენზინგასამართი სადგური იქნება თუ სხვა ავტოგასამართი სადგური, ის აკუმულირდება, ხდება ამით აქ ადგილზე ჩვენს ქვეყანაში ვალუტის უწყობი ვალუტის შეძენა. ამ ვალუტის გატანა და ისევ პროდუქციის სახით ნავთობის შემოტანა რეალიზაციის მიზნით. ანუ თავისთავად ცხადია, ჩვენი ქვეყანა ამ შემთხვევაში იცლება ვალუტისაგან და იზრდება ადგილობრივ ვალუტად, რაც თავისთავად ცხადია ინფლაციას იწვევს და ფასებთან მიმართებაში პირდაპირ კორელაციაშია, განსაკუთრებით ენერგომატარებლებზე. ეს იქნება ბუნებრივი აირი, ელექტროენერგია, ჩვენ უფრო მყისიერად და სწრაფად ამას ვხედავთ აი საწვავთან მიმართებაში, იმიტომ რომ აქ რეგულირებული, ანუ მარეგულირებელი კომისიის მიერ დასადგენი ფასები არა გვაქვს, განსხვავებით ბუნებრივი აირისაგან, განსხვავებით ვთქვათ ელექტროენერგიის ღირებულებისაგან, ხო? აქედან გამომდინარე ამას სწრაფად ვხედავთ, თუმცა თუ ობიექტურები ვიქნებით და ვსაუბრობთ იმაზე, რომ საწოლზე ფაზი გაიზარდა, თავისთავად ცხადია, თავისი პროპორციით ის გავლენას იქონიებს ბუნებრივ აირზე და ელექტროენერგიის ღირებულებაზე, ხო? თუმცა აი აქ საინტერესოა ფასების ზრდა ბუნებრივია ფაქტობრივად ლარის გაუფასურების თანმიმდევრია, თუმცა დასტაბილურების შემდეგ საინტერესოა ის ფაქტი, რომ გაზრდილი ფასები უკვე აღარ იკლებს, ან თუ იკლებს ძალიან მცირე რაოდენობით, აი ამის მიზეზი რა არის? მოდით აქაც ობიექტურად შევხედოთ სურათს. თუ კი ბიზნესმა, რომელმაც მოახერხა და ამ ინფლაცირებულ მდგომარეობაში შეიძინა ვალუტა და გაიტანა, ხომ? ანუ იმ თანხით, ანუ იგივე თანხის ამონაგები ლარში უნდა ნახოს ყველაზე მინიმუმ ამ პროდუქციის რეალიზების შემთხვევაში. შესაბამისად, ეს პროდუქცია, როდესაც ქვეყანაში ბრუნდება, მას აქვს ფას პლუს მოგების მარჟა. ანუ გვინდა თუ არ გვინდა, ეს ყველაფერი შეიძლება ესე ჩავყოთ. ბიზნესმა მოგებაზე თუ არ იმუშავა, ჩვენ საერთოდ, ასე ვთქვათ, გავნადგურდებით და არ ვიარსებებთ როგორც ქვეყანა. გასაგები რა არის საჭირო კონკრეტულად რომ გითხრათ კურსის დასასტაბილურებლად და რა უნდა მოიმოქმედოს პირველ რიგში ეროვნულმა ბანკმა, ხომ არ ფიქრობთ რომ უფრო სწრაფი და ქმედითი რეაქცია საჭირო ასეთი რყევების დროს? ძალიან ბევრი ფისკალური ინიექცია არის საჭირო, ეს არის იქედან გამომდინარე რომ ეხლა ჩვენ რეაქცია უნდა გქონდეს ყველა გამოწვევაზე. გრძელვადიან პერსპექტივაში თავისთავად ცხადია პრევენციული ღონისძიებები უნდა დაგვეგმოთ, რასაც არ ვაკეთებთ დღესაც ამას არ უჩანს პირი. და ამ მოკლევადიან პერსპექტივაში ჩვენ არამხოლოდ ეროვნული ბანკის ნაწილზე უნდა ვიყოთ ორიენტირებული, იმიტომ რომ ეროვნული ბანკი ეს ერთი ინსტიტუცია, რომელიც ყველაზე მძლავრი და ყველაზე დიდია, თავისთავად ცხადია, თუმცა არსებობს საგადასახადო ეფექტები ამასთან ერთად, ეროვნული ბანკის წილი რო დიდია ხა ამაზე. ძირითადად ასეთ დროს ეროვნული ბანკისკენ იშორს ხოლმე ყველა ხელს, მაგრამ სინამდვილეში აი ვისი პასუხისმგებლობა შეიძლება გამოიკვეთოს? ეს არის ეროვნული ბანკის, ეკონომიკური გუნდის, პარლამენტის ერთობლივი ერთიანი პასუხისმგებლობა თუ მხოლოდ ეროვნულ ბანკზე არ შეიძლება რომ ეროვნულ ბანკმა და პრეზიდენტმა სასწრაფოდ მოწარადგინოს ყოველ შემთხვევაში ლარის გამყარების გეგმა მაინც თუ არა. ამაზე ვისაუბრობ. ერთიანი პასუხისმგებლობა. მოკლევადიანი პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში თავისთავად ცხადია ვერ გავაიქცევით იმას, რომ ეროვნული ბანკი არის პირველი მოთამაშე ამ კონკრეტულ სიტუაციაში, სწორედაც აი ასეთი პატარა მოკლევადი, ანუ ის რაც ეხლა ჩვენ აი ასე ძალიან მცირე პერიოდში დაგვემართა, აი ასეთ დროს, რომ გადაფარვა გააკეთოს გარკვეული პრევენციები, წინასწარ ქონდეს გათვალისწინებული. თუმცა ერთიანობაში ეს არის მხოლოდ მოკლე, ანუ ძალიან მყისიერი ჩარევისთვის, პატარა ინიექციისთვის, რომ დიდი ეფექტი უწევ, ასე ვთქვათ, გამოწვეული მეტნაკლებად გადატანადი იყოს. ერთიანობაში დაგეგმილი ეკონომიკური პოლიტიკა უფრო მეტად მნიშვნელოვანია ვიდრე აი ეს, იმიტომ რომ ეს მყისიერი რეაქციები
არის აი კონკრეტულ დღეზე გათვლილი, ხო და კონკრეტული მასშტაბისთვის და მოცულობისთვის გათვლილი, მაგრამ ის რაც გრძელვადიანად უნდა კეთდებოდეს, აი მაგალითისთვის ავიღოთ ჰესების მშენებლობა, ხო? ვერ გადავწყვიტეთ დღემდე, უნდა ავაშენოთ ეს ჰესები თუ არ უნდა ავაშენოთ, ხომ შეიძლებოდა რომ ერთ დღეს წერტილი დასმოდა იმას, რომ არ უნდა ავაშენოთ, თქვათ და უკვე ვიფიქრებდით სხვა რაღაცაზე, ან ერთ დღეს გვეთქვა რომ ვაშენებთ და ყველა გაჩერდებოდა და ყველას ეცოდებოდა რომ ესე იგი ჰესები უნდა აშენდეს. აი დღემდე მიპასუხეთ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ამას ეკონომიკური რამე განსაკუთრებული განათლება არ ჭირდება ან იურიდიული რეგულაცია, შენდება საქართველოს ჰესები თუ არა? შენდება, მაგრამ ფიქრობ რომ არ უნდა შენდებოდეს ვინმე. აი ხო ხედავთ, შენდება, მაგრამ ფიქრობ ეს ყველაფერი ერთი მეორეს ხელს უშლის. ხალხი ამას მაგრამ გეთანხმებით, მაგრამ ხომ არის პოლიტიკა, ჩვენ ხომ ქვეყანა ვართ, ჩვენ ხომ არა ვართ მხოლოდ და მხოლოდ ერთი ნაწილი გემოვნების, ხომ? ამ შემთხვევაში ჩვენ ვართ ქვეყანა, ჩვენ გვაქვს საზღვრები, საუბედუროდ ოკუპირებული გვაქვს ტერიტორიები და ამ მიმართულებით ხო საერთოდ მიტოვებული და მიშვებული გვაქვს ყველაფერი და მთელი პოლიტიკა ის რესურსი, საითაც უნდა იყოს გადატანილი, მიმდინარე საკითხებით ვართ გადაჭარბებულად ჩართული ემოციებში და ვეღარ გვცალია, ასე ვთქვათ, ერთიანობისთვის და ტერიტორიული მთლიანობისთვის. ამიტომ სად ვართ? ხო, აი ეს არის ყველაზე მთავარი შეკითხვა. ვაკეთებთ თუ არ ვაკეთებთ? ვერ გადავწყვიტეთ, კისაც ვამბობთ და არასაც ვამბობთ და ჩემ ასევე ეკონომიკაშიც. ის თავისთავად ცხადია, ამიტომ მოვიტანე ეს. სხვა ქვეყნების მაგალითები რომ მოვუყაროთ, როგორ იქცევიან ეკონომიკურად განვითარებული ქვეყნები ასეთი რყევების დროს, როგორია მათი გამოცდილება, რომ ჩვენც გადმოვიყოთ მათი გამოცდილება და მივბეწოთ ამ წარმატებებს. იმპულსი, იცით როგორ არის, რომ იმპულსი ამ შემთხვევაში ჩვენ ლარის მეტი, მოდი ესე შევხედოთ, სხვა არაფერი ამ ქვეყანაში არ გაგვაჩნია. ამიტომ ჩვენ ეგრევე ვხედავთ, უყურებთ მაბატიეთ ამ დაფას, ვალუტის გადასახურდებელი ჯიხურის, უყურებთ მას ყოველ დილით, ყოველ საღამოს, შუადღის საათობით, უკვე ადამიანები წუთობრივადაც კი უყურებენ ისეთი და მე მგონი მთელი ქვეყანა გაერკვა ბლუმბერგის პლატფორმაში, ყველა იქ უყურებს უკვე სახლიდან გაუსვლელად რო ითქვიან ამ მდგომარეობას, ხო? აქედან გამომდინარე, აი ერთადერთი ჩვენ რაც გვაქვს, ეს არის ლარი და სხვა ქვეყნებში, როდესაც ხო, სხვა ქვეყნებზე, როდესაც საუბრობთ, ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ლარი. ეს არის სასაქონლო გაცვლითი ბირჟები, რომელიც ჩვენ ქვეყანაში არ არის. ეს არის სავალუტო გაცვლითი ბირჟები, რომელიც ჩვენ ქვეყანაში არ არის. ეს არის ფასიანი ქაღალდების ბირჟები, რომელიც საერთოდ ბანკების მიერ არის ოკუპირებული და საერთოდ არ აგვაქვს და ყველაზე ცუდი ნაწილი, აი ხა ამასაც რომ შევეხოთ, ჩვენ გვესმის საქართველოს ბანკის აქციები, გაიზარდა, დაიწია, TBC ბანკის აქციები, დავარდა 9 გუშინ ახალი ინფორმაცია 12-ით მოიმატა, მაგრამ სად ხდება ეს ყველაფერი? აი მარტივი შეკითხვა თქვენთვის და ტელემაყურებელს. სად ხდება ეს ყველაფერი? სად დაიწია ამ ფასმა და სად დაიწია? საქართველოში? არა, ხო? ანუ ეს ყველაფერი ხდება ლონდონის ბირჟაზე, ხო? და ჩვენთან რას ვუყურებთ? ლარს. ანუ ის საბირჟო მონაცემები, რომ ჩვენ ქვეყანაში მუშაობდეს, ანუ ლონდონი თუ არის, ეს არის ინგლისი, ეს არის ქვეყანა, ხო? ანუ თქვენი შეკითხვა დასმული, რომ სხვა ქვეყნებში როგორ ხდება? სხვა ქვეყნებში ინსტიტუციები არსებობენ და მხოლოდ ლარზე დამოკიდებულები არ არიან, ხო? აი ეს არის, ის პოლიტიკა, რომელიც იყო დასრულებამდე და თქვენი პროგნოზი რო გითხრათ, აი ამ გაუფასურებულ ფონზე, რას ფიქრობთ, გადალახავს თუ არა ლარი გაუფასურების ისტორიულ ზღვარს? მიცით როგორი მომენტი არის, რომ კიდევ ერთხელ აი ჩემ თხოვნა იქნება როგორც თქვენს მიმართ, ისე ყველას მიმართ, საკუთარ თავის მიმართაც, იმიტომ ემოციური მეც გამაჩნია, ხო მეც ადამიანი ვარ, ხო? ანუ ჩვენ არ უნდა ვუყუროთ პირდაპირ ლარს. ლარი არის შედეგი იმისა, რასაც ვაკეთებთ ჩვენ მთელი დღის განმავლობაში, ანუ მთელი თქვენი მოღვაწეობა და ყველა ადამიანის არის გარკვეული რესურსის ხარჯვა, ხო? ანუ ხელფასს ველოდებით, იმიტომ რომ უნდა ვიმუშაო, თუ არ ვიმუშავე, ხელფასს ვერ ავიღებ, ხო? ანუ ამ შემთხვევაში ეს პირდაპირ არ ეხება შეიძლება ამ მუშაობას, მაგრამ აქტიურობა თუ არ იქნება, თავისთავად ცხადია ის ხელფასი თუ ის შედეგი, რომელიც ღირებულებით ნაწილში ბოლოს უნდა გამოიხატოს, ინფლაცირებული იქნება და არასდროს არ გვეყოფ. ამიტომ აქტიურობა, ანუ ეკონომიკა უნდა მოქმედებდეს, არაფერი გაჩერებული, როგორც ასეთი არ უნდა იყოს და
რესურსები რაც გვაქვს, მის ამოქმედებაზე უნდა ვფიქრობდეთ, ხო? შესაბამისად, ფულსაც უნდა ვხარჯავდეთ იმ მიმართულებით, როგორ ავამოქმედოთ ის რესურსები, რომელიც რეალურად ჩვენ გაგვაჩნია და მერწმუნეთ, რომ რესურსები გაგვაჩნია უბრალოდ ამას ცალკე და უფრო მეტი და უფრო დიდი გადაცემა ჭირდება. ამიტომ მე არ ვარ განწყობილი იმისთვის, რომ ეხლა სამ ლარს გადალახავს თუ არა. ლარი ეს არ არის ჩვენი პრობლემა. ჩვენი პრობლემაა ჩვენ რას გავაკეთებთ. ჩვენ როგორ ვიმოქმედებთ. უკრაინაში 4-იც იყო, თქვათ, კურსი, 5-იც იყო, 6-იც და ასე შემდეგ, მაგრამ თუ ეკონომიკა იმუშავებს, ჩვენ იმაზე მეტი გვექნება ფული, ვიდრე კურსთან მიმართებაში ცვალებადობა შეიძლება ვხედავდეთ და ეს პრობლემა არ იქნება, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ რა პრობლემის წინაშეც დგავართ. რეალურად ზაფხულის სეზონია, ამიტომ მომეტებულად ახლა მთელი წელი რაღაც გარკვეული აქტივობა გვაქვს, დასვენება გვინდა ადამიანურ დონეზე ვისაუბროთ და გვეყოფა ახლა მთელი ის დანაზოგები და ის ხელფასი იმისათვის, რომ თქვა დავისვენოთ. ხო? აი ესეთი მომენტი. ამიტომ აქტიურობა თუ იქნება მეტი, თავისთავად ცხადია, მეტი ბრუნვა იქნება, მეტი შემოსავალი და ასე შემდეგ. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და გადაცემაში სტუმრობისთვის. სამწუხაროდ არ ვრჩებათ დრო და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო აკაკი ჩარგეიშვილი, ასევე მადლობა თქვენს.